რა არის DCFTA? ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის სივრცე, იგივე DCFTA არის შეთანხმება ევროკავშირსა და საქართველოს შორის, რომელიც ქართულ პროდუქციას აძლევს შესაძლებლობას მოხვდეს ევროპულ ბაზარზე. ეს არ არის მხოლოდ სავაჭრო ხელშეკრულება, არამედ არის გზა საქართველოს ეკონომიკისა და ფერმერებისთვის დაუახლოვდეს ევროპულ სივრცეს. ფერმერებისთვის დიდი რისკია მხოლოდ ერთ ბაზარზე დამოკიდებულება. ბაზრის დივერსიფიკაცია მისთვის გამოსავალია. რა სტანდარტის დაცვა საჭირო ევროკავშირის ბაზარზე პროდუქციის გასატანად? იმისათვის, რომ ქართველმა ფერმერებმა და მწარმოებლებმა თავისი პროდუქცია შესთავაზონ ევროკავშირში მომხმარებლებს და შეძლონ პროდუქციის საქართველოდან ევროპაში ექსპორტზე გატანა, აუცილებელია რომ დაიცვან ჰიგიენის მოთხოვნები, სურსათიზმუნებლობის მიმართულებით, რაც პროდუქტთან არის დაკავშირებული, იყოს პროდუქტი მიკვლევადი და ასევე, რა თქმა უნდა, ხარისხის მოთხოვნებიც, რომელიც იქაურ მომხმარებელს აქვს. იმისათვის, რომ საქართველოში ფერმერებს ხელი შეეწყოთ ევროპაში ექსპორტისთვის, საქართველოს ფერმერთა ასოციაციამ შეიმუშავა სერტიფიცირების სქემა GeoGAP-ი, რომელიც ეფუძნება კარგ სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკებს და აახლოვებს ქართველ ფერმერებს ევროპულ სტანდარტებთან და მოთხოვნებთან. იმ მომენტში, როდესაც ფერმერი მზად იქნება, რომ პროდუქტი ექსპორტზე გაიტანოს, GeoGAP-ის გამოცდილება საშუალებას მიცემს, რომ ბევრად უფრო მარტივად შეძლოს ის ევროპული მოთხოვნების დაკმაყოფილება და პროდუქციის ექსპორტი, ვიდრე იმ ფერმერმა, რომელსაც უწევს ყველაფერი ნულიდან დაიწყოს. რა შესაძლებლობები არსებობს ფერმერებისთვის? ევროკავშირის ბაზარზე გასვლა ფერმერებისთვის ნიშნავს ახალ შესაძლებლობებს, ისინი ახერხებენ მათი პარტნიორების მოძიებას, ასევე პროდუქციის მაღალფასში გაყიდვას და საკუთარი წარმოების გაფართოებას. ეს მათთვის ნიშნავს ზრდას, ხოლო სოფლის განვითარებას. რატომ არის ევროპის ბაზარი მნიშვნელოვანი ფერმერებისთვის? მოდი მოვიყვან მაგალითს. თუ თაფლის მწარმოებელი მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე ყიდის თაფლს და ადგილობრივ ბაზარზე თაფლის ფასი და მოთხოვნა შემცირდა, ფერმერი ზარალდება. თუ ფერმერი დაიცავს ევროკავშირის სტანდარტებს, შეძლებს თავისი პროდუქციის სერტიფიცირებას, მისთვის ევროპის ბაზარი ღიაა. ამ შემთხვევაში მას შეუძლია გაყიდოს თაფლი უფრო მაღალ ფასად ბაზარზე, სადაც მოთხოვნა ხარისხიან და სუფთა თაფლზე მაღალია და შესაბამისად შეინარჩუნოს სტაბილური შემოსავალი. რა შედეგი მოაქვს ქვეყნისთვის DCFTA-ს? DCFTA არის ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება, რომელსაც საქართველომ ხელი მოაწერა 2016 წელს, რაც უწყობს ხელს ქართველი მეწარმის მიერ წარმოებული პროდუქტის ექსპორტზე დაუბრკოლებლად გატანას და შესაძლებლობას იმისი, რომ ეზიაროს 500 მილიონიან ბაზარს.